გავაგრძელოთ ახლა ნახოთ როგორ შევქნათ სხვადასხვა ელემენტები. პირველში ეს არის ქვესათაურები. აქაც შეგვიძლია დავუმატოთ აღწერა. შემდეგ არის გვერდების შექმნა. შეგვიძლია მივითითოთ სათაური გვერდისთვის ან დატოვოთ ღია, თქვა მივითითოთ. და აქვე აღნიშნავთ ერთ ფუნქციას, თქვენ შეგვიძლიათ ეს კითხები და სხვადასხვა ელემენტები შეცვალოთ თანმიმდევრობა მათი. თქვა თავციოთ ეს გვერდის მოჭრა, სადაც ხდება ზევით. და თქვა იყოს აქედან მეორე გვერდი. ასევე შეიძლება შევცვალოთ ჩვენი სათაურის ადგილმდებარეობა. თქვა იყოს აქ. ესე ნიშნავთ, ვიჭრავთ და სადაც გსურთ, იქ შეგვიძლიათ გადავიტანოთ. ნახოთ შემდეგი. ეს არის სურათის დამატება. თქვენ შეგვიძლიათ ატვირთოთ სურათი, გადაიღოთ ვებკამერით, ჩასვათ კონკრეტული ლინკი, ანუ სურათის ლინკი ჩასვათ. ატვირთოთ თქვენი Google-ის ანგარიშიდან სურათები, ატვირთოთ Google Drive-დან, ან მოძებნოთ Google-ში პირდაპირ აქედან შეგვიძლიათ მოძებნოთ. მოდით ატვირთოთ Google Drive-დან. სურათის სათაური. დაწერო ტექსტი, რომელიც გამოჩნდება, როდესაც მაუს სურათზე მივიტანთ და შეცვალოთ მისი ადგილმდებარეობა, ასევე ზომა. გააძლიერეთ ან დააპატარაოთ. შევინახოთ. დაიწერა სათაური, ახლა მაუსზე მივიტანთ სურათზე, გამოჩნდება ეს ტექსტი და დავწერეთ. ხო? და ნახოთ ბოლოს, როგორ დავამატოთ ვიდეო. აქ შეგიძლიათ მოძებნოთ ვიდეო YouTube-დან. თქვა ჩავსვათ ეს. ვიდეო სათაური. დავსვათ ტექსტი, რომელიც გამოჩნდება ვიდეოს ქვემოთ. და ასევე შევცვალოთ ადგილმდებარეობა და ზომა. შევინახოთ, ტექსტი დაიწერა ქვემოთ. ნახოთ, როგორ გამოიყურება ეს. აქედან ჩვენ იწყება ჩვენი მეორე გვერდი. მეორე გვერდი დაიწერა. თვითონ კითხვაში სათაური ყოველ გვერდზე იწერება თავში. და აქ არის ჩვენი ქვესათაური. ჩვენი სურათი. და ვიდი, რომელიც შეგვიძლია აქედან ჩავთოთ. დავუბრუნოთ ახლა რედაქტორს. ან ჩვენ უკვე ნახეთ ამ ვიდეოში და წინა ვიდეოებში ძირითადი კითხვები როგორ კეთდება. და შემდეგ ვიდეოში ჩვენ ნახავთ როგორ გავავრცელოთ ეს კითხვა. ეს იყო სულ, მადლობა ყურადღებისთვის.